რა მოხდა კახეთში, სოფელ ჯუგაანში, სადაც 68 წლის ქალი საკუთარ საცხოვრებელ სახლში მოკლეს. სამართალდამცველებმა სავარაუდო დამნაშავე უკვე დააკავეს. ქალს ცივი იარაღით მიაყენეს ჭრილობები, მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ადგილობრივებს უჭირთ მოტივზე საუბარი, თუმცა ერთ-ერთი ვერსიით მკვლელობას წინ ძარცვა უცხოდა. დავით ჭაბაშვილი შემოგვერთდება ახალი დეტალებით. დიახ, გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯუგაანში წუხელ გვიან ღამით 68 წლის ქალბატონი გარდაცვლილი იპოვეს. როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბარში ამბობენ, ქალბატონს თავის არეში აღენიშნება ბლაგვისაგნით მიყენებული დაზიანება და მათი ვარაუდით სწორედ ეს გახდა მისი გარდაცვალების მიზეზი. ადგილობრივები ასევე ამბობენ იმასაც, რომ სავარაუდო დამნაშავე შეიძლება ყოფილიყო მათი 47 წლის მეზობელი მამაკაცი, რომელმაც დაახლოებით ერთი წლის წინ შეიძინა გარდაცვლილი ქალბატონის მეზობლად ბინა, თუმცა ის აქ არ ცხოვრობდა და პერიოდ დულად მოდიოდა ხოლმე. ასევე აღნიშნავ იმასაც, რომ მეზობლებს უჭირთ იმის თქმა, ნამდვილად იყო თუ არა ეს ადამიანი დამნაშავე, რადგან მათ შორის არანაირი სახის კონფლიქტი არ მომხდარა. თუ რა გახდა რეალურად ამ მკვლელობის მიზეზი, ეს უკვე გამოძიებამ უნდა დაადგინოს. ალბათ უკვე 2 საათის შემდეგ გავიგეთ ჩვენც ეს ამბავი. ეს არაფერი არ ვიცით ხალხო, როგორ თქვენ ისეთ ჩვენც ისე ვიცით. ჩვენც უკვე გარდაცვლილიყო და აი რომ მოვიდა სასტრაფო და რომ მოვიდა პოლიციის მანქანა, მაშინ გავიგეთ ჩვენც. აი როგორც თქვენ გაიგეთ ეხლა რომ აი საიდანაც გაიგეთ, ჩვენც ესე გავიგეთ. არაც არაფერი ხმაური. ისეთი კარგი ქალიყო, არც კონფლიქტი, არც არაფერი. პირიქით, ერთი სამი წლის წინ ისრულიჭმა გავარა ამ ქალს, გამობრუნდა ისე რომ როიწვა ხოლმე. კარგად იყო, თავისთვის მოძრაობდა, სულ ყველაფერი და აი ესე უცბად ვიღაცამ ვაიმე ვაიმე ინსულტი ჰქონდა მაგ ქალს საერთოდ. აზრზი არა ვარ, ან ვინ არის, ან რავი რას წარმოადგენს, მე ნამდვილად. ჩვენ იცნობდა ვინმე ამ უბანში იმ პიროვნებას, ეგეც არ. იძალიანი შეთათ მოდიოდავა. ხო, ან თუ ვინმე იცნობდა, თუ მაგათთან რანე მეზობლური კარგიცი, აი ეგეც არ. არავინ არ მოკლა შვილო. არ არის დაკავებული. ეგ არის ტყუილი, დაკავებულია. ტყუილა დაკავებს. დაკავებულია, ქალბატონო, შინაგან საქმის სამინისტრომ გააცხადა კადრები, რომ დაკავებულია. არა, ისეთი ქალი იყო და არც არ ამგონია შვილო, რომ ვისმე მოეკლა. ერთხელ იყო კარები გააკეთა, რკინის კარები იბიჭვა და ჩემი შვილი გავიდა და დაელაპარაკა, ძალიან კარგი ბიჭი ჩანსო. ხო და იმის მერე აღარ ჩამოსულა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, სავარაუდო დამნაშავე მათ ცხელკვალზე დააკავეს, მისი დაკავება თბილისში მოხდა. რაც შეეხება გამოძიებას, გამოძიება ასმერვე მუხლით მიმდინარეობს და ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დამნაშავეს 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.